ძველი აღთქმა, ფსალმუნი 17. გუნდის ლოტბარს, უფლის მორჩილი, დავითისა, რომელმაც წარმოთქვა უფლის მიმართ სიტყვები ამ გალობისა იმ დღეს, როცა უფალმა გადაარჩინა ყველა თავისი მტრის ხელთაგან და საულის ხელთაგან. და თქვა: შეგიყვარებ უფალო, სიმტკიცე ჩემო, უფალო კლდევ და სიმაგრევ ჩემო და მხსნელო ჩემო, ღმერთო ჩემო, ჩემი კლდე ხარ, თავშესაფარი ფარო ჩემო და დამხმარეო საყრდენო ჩემო. ქებულია ვიძახი უფალი და მტრებისაგან გადამარჩენს. გარშემო მერტყა სიკვდილის სხვია და შემაძრწუნეს ნაკადებმა უკუღმართებმა. შუამოვექეც ბორკილებში ჯოჯოხეთისა და წინ სიკვდილის ხაფანგები გადამეღობა. გაჭირვებაში ვუხმობდი უფალს და ღმერთსა ჩემსა მოვუწოდებდი. ისმინა ხმა ჩემი თავისი სამხილიდან და მისწვდა მის ყურს ჩემი ღაღადი. შეძრწუნდა და შეირყა დედამიწა, შეკრთნენ მთათა ფუძენი, შეძრწუნდნენ, რადგან განრისხდა იგი. აღმოხდა კვამლი მისი რისხვისა, ცეცხლი მომსრველი მის ბაგეთაგან, ნაკვერჩხლები აღმოენთნენ მისგან. დახარა ცანი და გარდმოვიდა და მის ფეხთა ქვეშ ნისლი უკუნი. ქერუბიმებზე ამხედრდა და გაფრინდა და გაეშურა ქარის ფრთებით. წყვდიადი თავი საფარად აქცია, გარემო მისი საბურველად მძიმე ღრუბლები სიბნელე წყლისა. მისი პირის ბრწყინვალებით გაიფანტნენ ღრუბლები, სეტყვა და ნაკვერჩხლები და დაიგვირგვინა უფალმა ზეცაში და ზეციერმა გამოსცა ხმა თავისი სეტყვით და ნაკვერჩხლებით. გაუშვა ისრები და მიმოფანტა, ელვანი მრავლნი და განაბნია და გამოჩნდნენ წყარონი წყალთა და გაშიშვლდნენ ფუძენი სამყაროსი შენს მრისხანე დაძახილზე უფალო, შენი პირის ქარის ქროლვაზე. გამომიწოდა სიმაღლიდან ამომიყვანა, მრავალ წყალთაგან გამომიხსნა. დამიხსნა ძლიერი მტრისაგან და მოძულეთაგან ჩემთა, ჩემზე ძლიერნი რომ იყვნენ. აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ ჩემი გაჭირვების ჟამს და უფალი იყო ჩემი საყრდენი. გამომიყვანა გაშლილ სივრცეზე, მიშველა რადგან ვუყვარვარ მე. მიზღო უფალმა ჩემი სიმართლით ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე დამაჯილდოვა. ვინაიდან მივყვებოდი უფლის გზებს და არ ვცოდავდი ღმერთის წინაშე, ვინაიდან ჩემს თვალწინაა ყველა მისი।